დავთვალოთ ერთად. იდი აღარ შეიძლება, ბიჭო. 9 8 7 6 5 4 3 2 1 მიდი. არა შენიორო. ჩათლახია მაინც ეს გაბენი რა. შანსი იმისა რომ დააგდოს პრინცი ახალი არის 70%. შანსი იმისა რომ დააგდოს AWP Lightning-ი არის 30%. მოკლედ, ვინც ახლა ხართ შემოსულები და ვაკამდე არ გყავართ საერთოდ ნანახი, გთხოვთ რომ არხი გამოიწეროთ. ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის ეს. ეს არის უკვე მეორე ცდა. 1000 ლაიკი. ეს არის უკვე მეორე ცდა, მეგობრებო. წინაზე 1500 დოლარი ჩავაგდეთ 80%-იანმა ტრეიდაფმა არ დააგდო პრინცი. პრინცის დაგდება გახდა ჩემთვის უბრალოდ ასეთი გამოწვევა. ეს არის 1100 დოლარი. სადღაც. ეს არის ფექტორინიო 1 ცალი, რომლის ფლოტიც მოდი შევხედოთ 0.05 არის. ეს არის ფექტორინიო, რომლის ფლოტიც 0.059 არის ფექტორინიო. ეს არის ფილტესტიდი ყველაზე კარგი ფლოტი 0.16. მადლობა არხის გამოწერისთვის. ესეც არის ფილტესტიდი 0.16. ეს არის 0.16 ფილტესტიდი. ეს არის 0.16 ფილტესტიდი. ეს ნახეთ. ესეც ფილტესტიდი. ეს არის 0.048 ფექტორინი. ჩემი Mac 7 ამის ფასი ღირს 250 დოლარი. მეგობრებო, ამას ვაკეთე მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ რაღაც სანახაობა შევქნა YouTube-ზე. რა თქმა უნდა, მე რომ მუღამი მქონდეს ან Dragon Lore-ის ყიდვის, ან პრინცის დატრეიდების, ან ამ პრინცის ყიდვის, გავაკეთებდი ისე, როგორც გავაკეთე ნათელაზე, ანუ განგნილზე, გავაკეთებდი ისე, როგორც გავაკეთე კალაშაზე, ანუ 100%-იანს გავაკეთებდი, მაგრამ მაგარი მუღამი აქვს, ამის საშუალება მე მაქვს, ვისაც არ გაქვთ, რა თქმა უნდა, ვერც გავაკეთებთ. და ვაკეთებ, იმიტომ რომ მაგარი მუღამი მაქვს, რომ აი ესე ტრეიდაპში დავაგდებ. მე შემიძლია რომ პირდაპირ ეს სკინები გადავცვალო და ვიყიდო, ხო, პრინცი. მაგრამ არა, მუღამი მაქვს. 3 2 ო, ამას მე ვერ მოხურე, ბიჭო. დაიცეთე, 3. არა, არა, იზი არის, იზი პრინცი არის, რა. სამი 2 1 ოვიდი არ დააგდო. რანაირად რატო არ აგდეს ბიჭო?